ძალიან დიდი მადლობა ანას და ახლა მერიში ხაშულს თხოვ შემოვიდეს ჩემთან სტუდიაში, რადგან ქალბატონი მერი ვანში გახდათ, ძალიან საინტერესო გადაწყვეტა. ქალბატონი მერი არ ხარ ის. ქალბატონო მერი, თქვენ მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო ინფორმაცია და რეპორტაჟი გაქვთ მომზადებული, ბატონი ნიკა წულუკიძე და ბატონი კოტე აბაშიძე ასევე შემოგვიერთდებიან ახლა, მე ვთხოვ მათ სტუდიაში შემოგზანებას. მობრძანდით, გილოცავთ გიორგობას პირველ რიგში. ბატონო ნიკა, შეგიძლიათ კამერებს მოუაროთ? თქვენ სატელევიზიო გამოცდილება ძალიან დიდი გაქვთ, ასე რომ მეიმედი მაქვს ეს არ იქნება თქვენთვის პრობლემა. მოგესალმებით. მოგესალმებით, გილოცავთ გიორგობას პირველ რიგში. დიდი მადლობას გადავხდი მე ჩვენ სტუმრებს. თან გამომდინარე რომ არასამუშაო დღეა დასვენების დღე და მაინც გამონახეს დრო და მოვიდნენ ჩვენთან გადაცემაში სტუმრად. თქვენ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სხვათაშორის იმ თემას რომელზედაც მე მიმუშავა. რეალურ სივრცეში რამდენჯერმე შევეხეთ და იმედი მაქვს რომ ჩვენი დამოკიდებულება რეგიონული თეატრალური ცხოვრების მიმართ იქნება საწყისი კარგი რაღაც პროექტების ყოველთვის ჩვენ ესე გვინდა რომ იყოს. მე გისმენთ ჩვენ მაყურებელმა იცის რომ რამდენიმე ერთი კვირის წინ ზუსტად ჩვენ ვილაპარაკეთ თაფლის ევროპულ პერსპექტივაზე და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვიყავი მე ქალაქ ვანში ჩასული და ვანის მეფუტკრეებთან ერთად ვიკვლევდი ამ თემას და სწორედ ამ დღეს სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე რომ გალაქტიონ ტაბიძის დაბადების დღესთან დაკავშირებით ვანში ძალიან საინტერესო ღონისძიებები იყო დაგეგმილი და ერთ-ერთი იყო კარლ საკანდელიძის სახელობის სახალხო თეატრის გახსნა. სწორედ აი მინიჭება მინიჭა და თეატრი გაიხსნა. რუსთაველის თეატრის მსახიობებმა ამ დღესთან დაკავშირებით მოხუცი ჯამბაზები ითამაშეს და თქვენ ალბათ ყველას კარგად გახსოვს რომ კარლ საკანდელიძე ერთ-ერთ მთავარ გმირს თამაშობდა სწორედ ამ სპექტაკლში. ამავე დღეს სპექტაკლის დასრულებისთანავე გამართა დოკუმენტური ფილმის ჩვენებაც, რომლის ავტორებიც არიან ლევან ადამია და ქეთევან სადღობელაშვილი და სწორედ ანუ ეს ამბავი ვანის მაყურებლისთვის განსაკუთრებით დიდი დღესასწაული იყო, იქიდან გამომდინარე რომ წლების მანძილზე მათ არ სპექტაკლი უნახავთ და არც ფილმი. ამის შემდეგ მე შევეცადე, შევიპარე, შეიძლება ითქვას კულისებში და ბატონ კახი კავსაძეს ანტრაქტის დროს გავესაუბრე. თუ აღარ მინდა. მას ვკითხე თუ რამდენად ხშირად დადის ის რეგიონებში სპექტაკლის სათამაშოდ და აი ნახოთ რას გვიპასუხებს. ეხლა რაღაცა ძალიან იშვიათად ხდება ეს. ეხლა დაკავშირებული არის კარლო საკანდელიძის სახელობის თეატრი იხსნება და ამიტომ ჩამოვიდით ჩვენ ახლა. რომ შეიძლება არ ჩამოსულიყავით, არ არის ეს კარგი. მე მგონი ძალიან სწორი იყო, როდესაც ჩვენ აი თეატრები ჩვენც ადრე ძალიან ბევრჯერ ძალიან ხშირად ყოფილვართ რეგიონში, ხან ქუთაისში, ხან ქალაქებში, პროვინციებში, ღრმა სადღაცა შევდიოდით ყოველ და ვთამაშობდით. იყო ამის საშუალება, კარგი სცენა იყო. არაჩვეულებრივი მაყურებელი არის. ესე იგი მოყვარული, თეატრის მოყვარული და არტისტის მოყვარული. როგორ გითხრათ ასე თბილისის მაყურებელს ის იქ სიყვარულს და სიტყვას უფრო მეტად რეგიონში გრძნობდით ჩვენა. მე რა თქმა უნდა თეატრის დირექტორსაც ვესაუბრე და ჩემი მთავარი შეკითხვა მდგომარეობდა იმაში თუ რა იქნება ხვალ როგორ გააგრძელებს ვანის თეატრი ცხოვრებას. ჩვენ ვანელ მსახიობებს დღეიდან განსაკუთრებული მუშობა გმართებს. თუ ამდენხანს დრო გამოშვებით იდგმებოდა სპექტაკლები, ეს ყველაფერი ფინანსებზე იყო დამოკიდებული, ხან ორ წელიწადში ერთხელ, ხან სამ წელიწადში ერთხელ, უკვე პირიქით უნდა მოხდეს ამიერიდან 2-3 ახალი სპექტაკლი უნდა წარმოადგინოთ ვანის კარლო საკანდელიძის სახელობის სახალხო თეატრმა. სამისოთ ჩვენ ნელ-ნელა ვიკრებთ ძალებს, ვიზიდავთ
ახალგაზრდებს გავაკეთეთ კიდევაც უკვე დავაფუძნეთ თეატრალური სტუდია, ანუ იგივე თეატრალური სახელოსნო, სადაც ჩვენი მომავალი თაობა გაერთიანდა, რომლებიც აპირებენ, რომ მომავალში გახდნენ მსახიობები, რეჟისორები. Да, ახედან გამომდინარე ეს ძალიან დიდ ვალდებულებას გვანიჭებს. ახლა ვანის მუნიციპალიტეტის გამგებელი ბატონი ზაზა ხურციძეა სატელეფონო ჩართვაზე. მე მინდა მივესალმო ბატონ ზაზას. ბატონ ზაზა, მოგესალმებით. მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ გიორგობას და ვიცი რომ ძალიან აქტიური და დატვირთული რეჟიმი გაქვთ, იმიტომ რომ არის გარკვეული ღონისძიებები ვანის რაიონში. როგორც ვიცი, სახალხო თეატრი, კარლო საკანდელიძის სახელობის სახალხო თეატრი არის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე. როგორ აპირებთ მომავალში, ვთქვათ, ურთიერთობას თეატრთან, ვთქვათ, დაგეგმავთ თუ არა? ბევრი სპექტაკლი უნდა განხორციელდესო, ვთქვა, თეატრის რეჟისორმა. არის თუ იქნება თუ არა თქვენი მხარდაჭერა, ვთქვათ, განსაზღვრული თეატრის მიმართ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. უბრალოდ ყოველთვის ამივეს ამბები სრულიად საქართველოს და მიულოცავ გევანდელებს და ვუსურებ ყველას გენერებას და კეთილდღეობას. მივეს ამბები თქვენს სტუმრებს. მე აღნიშნავ ბატონ კოტე აბაშიძეს, რომელიც რომელმაც სასან ითანასწობლა ჩვენთან და იმერეთის თეატრის ფესტივალზე იყო მონაწილეობა, სადაც დაიდგა სპექტაკლი დარისხანის გასაჭირი. თავად ზანდებოდა რეჟისორი. ამაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, დიახ. დიახ. მე აუცილებლად უნდა დავიღო იქედან, ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი პატივისცემას გავუხატა უბრალოდ ჩვენს მიმართ, მაგრამ ძალიან არასაცია უნდა გონა ოსტასმენი იყო ერთი დღით გახსნილი თეატრი ვანში. მე გარკვნდებ, რომ ნამდვილად ასე არ არის, ერთი დღისთვის არ გახსნილა თეატრი, ეს არის კონკრეტულად იმისთვის, რომ რუსთაველის თეატრის ესეთი უნიკალური სახეობები, ლეგენდარული სახეობები მოგვეწვია, არა. ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ვანში ისევ აღორძინდეს და განახლდეს თეატრალური ცხოვრება. რაიონს, რომელსაც უკვე თითქმის ასწლოვანი ისტორია აქვს თეატრის. ეს დაიწყო 1900-იან წლებში, 1920 წელს, როდესაც უკვე დაარსდა მაშინ გლეხთა სახლი, აი ოფიციალურად მაშინ დაარსდა ვანის თეატრი და შემდეგ უკვე მიენიჭა სახალხო თეატრის სახელი. ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენ სახალხო თეატრს მინიჭებოდა ბატონი კარლო საკანდელიძის სახელი, რომელსაც რა თქმა უნდა კავშირი ჰქონდა ვანის თეატრთან, გამომდინარე იქედან, რომ მისი სადიპლომო ნამუშევარი სწორედ ვანში განხორციელდა, აქ დაიდგა სპექტაკლი, ამით გამოხატეთ პატივისცემა მისდამი და თეატრის მიმართ. ასე რომ ჩვენ პირადად, მე როგორც რაიონის გამგებელი, ვაკეთებ უკვე ამისთვის ყველაფერს და მომავალშიც გავაგრძელებ ამ მიმართულებით აქტიურ საქმიანობას. ჩემზე რაც იქნება დამოკიდებული, ეს უპირველეს ყოვლის არის ყურადღება, რაც უნდა გამოხატული იქნეს, რა თქმა უნდა, დაფინანსებაში, რასაც აუცილებლად განვახორციელებ და ბანში თეატრალური ცხოვრება განახლდება. და ამ ჩვენ სცენაზე ითამაშებენ ჩვენ ყველაფერი პირობა შევქმნით უკვე იმისათვის, რომ ნებისმიერი დონის თეატრი ჩამოვიდეს და ითამაშოს ვანის თეატრის სცენაზე. მუდმივი დასიც ყავთ ბატონ ზაზა. ბატონო, ცუდად მესმის. ვანის თეატრს ყავს თავისი მუდმივი დასი. თეატრს ყავს, რა თქმა უნდა, დასი, რომელზეც ახლა მიმდინარეობს მუშაობა. ჩვენ ადგილობრივი, რა თქმა უნდა, მსახიობები არიან, მაგრამ კიდევ უფრო მეტად გვინდა, რომ აი უფრო გავამდიდროთ, უფრო გავაძლიეროთ. ჩვენ ახლა ხალხს მოვიწვიეთ მესხიშვილის თეატრის მსახიობი, რომელიც წარმოშობით ვანიდან გახლავთ, ახლა კუთაისის მსახიობი. ჯერჯერობით ჩვენ გვიჭირს რეჟისურაში, იძულებული ვართ, რომ აი მოიწვიეთ ეს. დიახ, ამათო იმ რეჟისორს, რომ რაღაც მიიღოს მონაწილეობა ჩვენი სპექტაკლების დარგვაში, მაგრამ ალბათ ვანშიც უკვე გამოჩდება ისეთ ნიჭიერი ადამიანი, რომელიც უკვე იქნება რეჟისორი და რომელიც უკვე თავად დადგამს ახალ სპექტაკლებს. ახლა მუშაობს ჩვენი თეატრალური დასი სტეფან ცვაიგის უცნობი ქალის წერილზე, რომელსაც მომავალი წლის გაზაფხულზე ალბათ უკვე შევთავაზებ
ძალიან საინტერესო სხვა შეშ მე მომეწონა თვა იგი სიდია მე და მერიც ლაპარაკობთით ამის თაობაზე რომ რა თქმა უნდა დარის პანის გასაჭირი არაჩვეულებრივია თუმცა აი ეს ევროპული ნაწარმოებების გადატანა სცენაზე თქვა ვანის სცენაზე ასევე ძალიან საინტერესო მგონია იქნება რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა მე რა თქმა უნდა გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს და ჩვენ პირველები ვახარებთ მთელ საქართველოს ვანის თეატრის ყველა პრემიერას პირდებით ამას იმიტომ რომ მე განსაკუთრებული სიხარულით ვამცნობ ხოლმე მე მაყურებელს ყოველთვის თეატრალურ სიახლეებს, იმიტომ რომ მეც წინა ცხოვრებაში მსახიობი ვიყავი. ასე რომ კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზაზას. ბატონ კოტე, პირველი კითხვა ალბათ თქვენთან იქნება ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ბატონმა ზაზამას დაგასახელა და ჩვენც ვიცით, რომ ვანის თეატრში თქვენ განახორციელეთ დარის პანის გასაჭირი. აი ინიციატივა ვისი იყო რომ ვანის თეატრში დასულყავთ? არა, ინიციატივა იყო თავიდან ბოლომდე ვანელების და ძალიან ესეთი საინტერესო პრეცედენტი შექმნეს. სპექტაკლი იყო შეკვეთილი ფესტივალისთვის. ძალიან კარგი ფესტივალი ტარდება თეატრალური იმერეთი. წლებია და ბატონ ლევან როხვაძე და ქალბატონი მაია ფაქსაშვილი სათავეში უდგანან ამ ძალიან დიდ მამულიშვილურ საქმეს და ეს ძალიან საინტერესო და კარგი ფესტივალია. ფესტივალში მონაწილეობას იღებს როგორც სახალხო თეატრების დასები იღებენ, ისევე პროფესიული თეატრების. ცოტა უცნაური აღრევა, მაგრამ საბოლოო ჯამში ამას ფესტივალის დონის ამაღლებისთვის ძალიან კარგი და პოზიტიური შედეგი მოაქვს. და ვანელებმა შემომთავაზეს, ბატონმა ზაზამ, ბატონმა ირაკლ ჭაფოძემ, ბატონმა მურთაზ პირველაშვილმა, რომ მეთანამშრომლა მათთან და გამეკეთებინა საფესტივალო სპექტაკლი და ავარჩიეთ დავით კლდიაშვილის დარის პანის გასაჭირი. მათ შექმნეს აბსოლუტურად ყველა პირობა იმისთვის, რომ სპექტაკლი სრულად ყოფილიყო დაკომპლექტებული შემოქმედებითი ჯგუფით, ანუ დამდგმელი პროფესიონალი რეჟისორი, პროფესიონალი მხატვარი, კომპოზიტორი, ცოცხალი გოგი ჩლაიძის არაჩვეულებრივი მუსიკა ჟღერდა სპექტაკლში, ქორეოგრაფი და მოხდა აღრევა კარგი გაგებით სინთეზი შეერთება ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის მსახიობებთან და ვანელ მსახიობებთან ერთად. ძალიან კარგი პროცენტული აღრევა იყო, ანუ რაც გულისხმობს 3 მსახიობი იყო ქუთაისელი და 4 ვანელი. ეს ახლა 7 კაციან პიესაში მშვენიერი ასე ვთქვათ პროცენტული მაჩვენებელია. ნუ ახლა მე სპექტაკლის ხარჯზე ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ ნუ ამან როგორც ამბობენ შედეგი გამოიღო, უამრავი ნომინაცია მოხსნა როგორც იტყვიან ფესტივალის ჟიურის სპექტაკლმა. ქალის საუკეთესო როლი, მამაკაცის საუკეთესო როლი, თვითონ სპექტაკლმაც მიიღო. და ეს სიმბიოზი თქვა ქუთაისელი და ვანელი მსახიობების მშვიდობიანად, ნორმალურად და ისე შემოქმედებითად მიმდინარეობდა. ამაშია საქმე, ზუსტად ამაზე ვლაპარაკობდი, რომ ნუ ჩემთვის ყველაზე დიდი კომპლიმენტი იყო ის, რომ როდესაც ვთქვათ ჟიური და ნუ მაყურებელი აღნიშნავდა, რომ არანაირი განსხვავება არ იგრძნობოდა, რომ ვთქვათ 4 არაპროფესიონალი მსახიობი იდგა სცენაზე. ნუ ახალ შემთხვევაში ბატონ მურთას არაპროფესიონალს ვერ დავარქვი, მთელი მისი მოღვაწეობა სცენასთან არის დაკავშირებული, მაგრამ ნუ იქ ახალგაზრდა მსახიობები ყავდა მოწვეული, იყო კასტინგი, მოხდა შერჩევა და სრული დაცვით, ასე ვთქვათ, სპექტაკლის სინამდვილის შექმნის პროფესიული კრიტერიუმებით მოხდა სპექტაკლის შექმნა და პირველი პრეცედენტი, როდესაც სპექტაკლის ბიუჯეტმა დაახლოებით 10000 გადააჭარბა და 13000 ლარი იყო. ეს ძალიან ბევრია. ატყდამაზე ერთი ამბავი კარგი გაგებით, რომ თუ ანელებმა ამის გაკეთება მოახერხეს, რატო ვერ მოახერხებთ ჩვენცო? და მისცა რაღაცა ტაობისებული. კი, და ნამდვილად ხო, მე ბატონიკას მიყავდა დახურვა და სენედანაც გამოვაცხადე, ჩვენში დარჩეს მეთქი, გამგებლები ისხდნენ იქ მთელი იმერეთის და ახლაც ვამბობ, 1000 სულელეზე იხარჯება ფული, ნებით თუ უნებლიეთ და ეს თანხა, რომელიც ახლა ძალიან ყვირის, ამ დროს რეალურად საჭიროა. კი, პროფესიულ სივრცეში ახლა ამ თანხით რეჟისორი და მხატვარი თუ დაეთანხმე, ნუ დიდი საქმეა და კარგი მენეჯერი ხარ, მაგრამ სახალხო თეატრებში ეს სერიოზული კაპიტალდაბანდებაა და ბატონ ზაზას და ყველას დიდი მადლობა მინდა უთხრა იმისთვის, რომ აბსოლუტურად ყველა პირობა შექმნეს, რათა ესეთი მხატვრული დონის სრულფასოვანი ნაწარმოები შექმნილიყო. დაგიბრუნდებით ბატონებო, ბატონი ლევან როხვაძე გველოდება ახლა ჩართვაზე, აუცილებლად ბატონ ლევანს მე უნდა გადახვიდე პირველი შეკითხვით, რადგან ეს შენი რეპორტაჟი. ბატონ ლევან, მოგესალმებით, გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს. პირადად
მინდა პირველ რიგში მოგესალმოთ დღეს ქუთაისიდან 48 წმინდა გიორგის ეკლესია ეხლახან გახდით მეუფესთან ყველა ტაძარში ლოცვებია და შეგეციოთ წმინდა გიორგის მადლი. უღმესი მადლობა. უღმესი მადლობა თქვენც ასევე. ბატონო ლევან, თქვენ ხართ ერთ-ერთი ორგანიზატორი თეატრალური იმერეთის ფესტივალის. როგორ იცვლება და როგორ ვითარდება წლიდან წლამდე რეგიონის თეატრი? მე ახლავე შემიძლია მოკლედ და კონკრეტულად მოგახსენოთ ის, რომ დღესდღეობით უკვე ტრადიციად იქცა იმერეთის თეატრალური ფესტივალი, რამე თუ არც მისი დამფუძნებელის, თქვენი მონამორჩილის და არც ბევრი ვინც ხელი შემიწყო იმ თავიდან 2002-დან. ბრალი არ არის, ყველაზე დიდი ბრალი აკვანი გახლავთ ქუთაისი ქართული თეატრის, ჩემი სწავლება არავის არ ჭირდება და ამიტომ ეს სასიხარულო ფესტივალები, რომელიც ამ მომავალ წელს მე7 იქნება ტრადიციული, ამაყივარ და ყველას მადლობა, ვინც ხარში უდგას ფესტივალს. ვინ უდგას ხარში? ვისი დაფინანსებით ხორციელდება ეს ფესტივალი? იყო პირველ წლებში ძალიან დიდი მასშტაბით ჩატარდა, ყველა ქალაქი ქალაქთან მიდიოდა. მაშინ ბატონი თემურ შაშიაშვილის აც გარდაცვლილი ჩვენი ბაზრი პატარკაშვილის დაფინანსებით და ახლობით 150-170-მდე 1000 ლარი დაიხარჯა, ყველასთან ყოფილიყო და 200,000-მდე მაყურებელმა ნახა მაშინ. მის შემდეგ შეწყდა და არ შეიძლებოდა ამის მოკლა და მე ვერც მეძინა წესიერად. ამიტომ ნენდელა აღორძინდა ისევ და ისევ რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტი, რეგიონის ყველა ქალაქი ჩაერთო ქუთაისის დიდი წვლილი, მათ შორის მერიის და შეიკრა ისე, რომ აი ეს ფესტივალი, იმერეთის ფესტივალი, რომელიც მომავალ წელს თითქმის საერთაშორისო დონეზე გადადის, მიხარია, რომ 21-მა თეატრალურმა დიდმა კრიტიკოსმა და მოღვაწემ დაასახელინ ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ფესტივალად და მე ამითი ბედნიერი ვარ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, გისურვებთ ყველაფერს საუკეთესოს და რა თქმა უნდა წარმატებას ქალაქ ქუთაის იმერეთის ფესტივალს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელოვნებას ემსახურება. ნიკა. დიახ ბატონო. აუცილებლად უნდა გითხრა, როგორ ფიქრობ, რა არის აუცილებელი იმისთვის, რომ რეგიონული თეატრალური ცხოვრება აღორძინდეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მე ახლა შენს დამეთანხმები და მე საკუთარი თვალითაც მინახავს, როგორი აქტიურია რეგიონში მაყურებელი, როგორი მოწადინებულია ყველაფერ ამას და როგორ უყვარდა თეატრი. ჩემო ნინო, რომ უმეტეს რეგიონებში თეატრი არის ერთადერთი კულტურული დაწესებულება, რომელიც ფუნქციონირებს და საზოგადოება შეუძლია რაღაცა იმ ყოველდღიურ რუტინას მოწყდეს და თეატრში მივიდეს. საბედნიეროდ შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან სასიკეთო პროცესები მიდის რეგიონულ თეატრებში უბრალოდ. რასაკვირველია, უფრო მეტი დაფინანსების შემთხვევაში უფრო კარგად იქნება საქმე, მაგრამ აი ამ ბოლო პერიოდში ფოთის რეგიონული თეატრის ფესტივალი. ეს არის უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი, სადაც ფოთში, ჯერ ქალაქიც არა ჩვეულებრივად არის შერჩეული, ჩვენ გვიყვარს ზამთარში გუდაური, ზაფხულში ბათუმი და იქ ვაკეთებთ ხოლმე პროექტებს. ფოთში, სადაც არც ისეთი ხალხმრავლობა ხოლმე, ჩადის მთელი ქართული თეატრი, რეგიონული თეატრები და იქ ისეთ საინტერესო პროცესია, უცხოელებიც იყვნენ ჩამოსულები, სპეციალურად იძულებული გახდა ზოგიერთი რეგიონი, რომელიც ფუნქციონირებს სპეციალური თეატრი აქვს და სპექტაკლებს არ დგავენ, რომ დაედგათ სპექტაკლი, იმიტომ რომ მიიღოთ ამ ფესტივალში მონაწილეობა და ფუნქციონირების ვალდებულება დაეკისრათ. გესმით თქვენ? რა შეიძლება არაჩვეულებრივ დარბაზებში არიან, ფინანსებაც აქვთ, მაგრამ სპექტაკლებს საბედუროდ ზოგიერთ შემთხვევაში არ დგავდნენ. ეხლა ამის ვალდებულება დაეკისრათ. მე თვითონ ფოთელებისთვის იყო თეატრალური ზეიმი, გორის კომედიის ფესტივალი, ჩემო. არაჩვეულებრივ. მე გახდით ეხლა ახალციხეში ეროვნული დრამატურგიის ფესტივალი ჩატარდა,
სადაც ქართული პიესების მიხედვით დადგმული სპექტაკლები იყო თამოყბილი. ლია სულუაშვილმა რაღაცა მინიმალური დაფინანსებით შეძლო რომ ეს ფესტივალი გაეკეთებინა. ასევე ხო ოზურგეთში ჩიგოგიძე აკეთებს ახლა დუმბაძის ფესტივალს, ხო? ანუ წარმოიდგინეთ თქვენ როგორი პრიორიტეტად იქცა თეატრი, როგორც იქნა უმეტეს რეგიონებში, რო ხელშეწყობა არის რეგიონული თეატრებისათვის და რეგიონებში. ეს არ ხდება. იყო პერიოდი, როდესაც რამდენიმე თბილისის ცენტრალურ უბნებში არსებული თეატრები ფუნქციონირებდა აქტიურად და გასროლებზე. ფოტოში რომ მიხვიდეთ, თქვენ ნახავთ სპექტაკლი რეჟისორი პოლონელი, სპექტაკლი რეჟისორი ფრანგი, სპექტაკლი რეჟისორი უკრაინელი. სუ კოპროდუქციები მიდიან გასროლებზე, ჩამოდიან. ანუ საოცარი ურთიერთობა. თეატრი რა არის, ხო? თუ ჩაიკეტე შენაჭუჩი და დარჩი, აი ეს სუცხოვრებადობა და გაცნობა, ხო? ადრე თუ მარტო თბილისში იყო საშუალება რომ რაღაცა უცხოური დასები ჩამოსულიყო, ეხლა ნებისმიერ რეგიონულ თეატრებს აქვთ აი ხა ამ წუთში მაგალითად 4-5 თეატრი მიწეულია გასროლებზე. აი რუსთავის თეატრი გახლდათ თელავში, ჩემი ბატონო, ძალიან დიდი წარმატება ქონდათ. ეხლა რუსთავის თეატრი ანტალიის ფესტივალზეა მიწეული. აი თანამედროვე თეატრის კვლევის ცენტრი ხო ატარებს გამოკითხვას. აი მიბოლო სეზონში 17 პრემიერა გამოუშვა თქოთ რუსთავის თეატრი. ეხლა რატო ლაპარაკობ მე? ანუ აქტიური ცხოვრებაა ძალიან რეგიონულ თეატრებში. ანუ ამ საფესტივალო ცხოვრებამ რაღაც გარკვეული დოზით ბიზგიმისა. აი მე მაგალითად ერთი კვირის წინ გახდით ხულოში. ხულოში სადაც როდამირეკეს მე ვიყავი გასტროლებზე, მე ვიცი ხულოს თეატრი არაჩი. ხულოს თეატრი სადაც სას როგორი მნიშვნელოვანია კონტექსტ მოეხსენება, ხულოში ქართული სიტყვის გაჟღერება და იქ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მესეჯების გაგზავნა. აბა რა, იქ არც ისე ნათელფერებშია საქმე როგორც ჩვენ გონია. მივდიოდით ნინო, ესე იგი ჯერ ბათუმამდე ხო რამდენი და იქიდან მერე წვიმა უბედურება წინქვების ვიო და უკან ძიმე გზა ძალიან რო ავედით და გაყინულ შევედით და გაღუგუნებული თეატრი, გამთბარი, გარემონტებული და შემოქმედებითი პროცესი მიდის, იქ რეპეტიცია იყო, იქ რაღაცა მასტერკლასი იყო, ჩვენ რაღაცა ვორქშოპი ჩატა და გამინაცდა გული, იმიტომ რომ აი რაღაცა, ეხა მე არ გამოვიდეს ისე რომ ვზივარ აქ და ფრთები გამოგვესხმება მალე თქო, მაგრამ არ არის თეატრის გაკეთების პრობლემა ნამდვილად. ხო, არ ასეა, არ შეიძლება რეგიონულ თეატრებზე ვისაუბროთ და არ ახსენოთ თქო ზუგდიდის თეატრს, რომელსაც თქვენ გადაცემაც მიუძღვენით, მაგრამ სამწუხაროდ არ ეღირს. რომ მივედით ზაფხულში, მან დარდასხდეთო, მან დაგაცვივათო და აქეთ კარებთან რომ თუ რაღაცა რომ გავარდე უცბად. ანუ ნიკა იგივე მდგომარეობაა. აბსოლუტურად იგივე მდგომარეობაა და მე არ ვიცი ახლა რაღაცა დაპირებები არსებობს, მაგრამ ნუ მე დავიჯერებ ამას, როდესაც შევალ და თეატრი იქნება რაღაცა გამოსწორებული და არ შემიძლია არ ვახსენო ყველაზე მნიშვნელოვანი და დაკავშირებული ჩვენ დღევანდელ თემასთან, მეგობრებო, სახალხო თეატრების ფესტივალი გორში. რომლის ჟიურის წევრი, მხოლოდ სახალხო, რომლის ჟიურის წევრიც მე გახდით. ეხლა ნინო, როდესაც რუსთაველის თეატრში არიან ისეთი მსახიობები, რომლებსაც ერთი სული აქვთ, რომ არ დააკავონ და ხელფასი აიღონ და სხვა დიდ თეატრებში. სამწუხაროდ, სახალხო თეატრში, რომელსაც არავინ არაფერს არ უხდის და სტომატოლოგი და ლითონცოდნე და პატრულის თანამშრომლები სამსახურის მერე იყრიბებიან და ყველანაირი ვალდებულების გარეშე დგავენ სპექტაკლებს. მე სპექტაკლები ვნახე, ჩემო ნინო. ესე იგი, ნუ ეხლა შეიძლება რაღაცა ნიუანსებში პროფესიულ თეატრთან ვერ შევადაროთ, მაგრამ იმდენად ხალას, იმდენად აი სოფლის წიაღში წარმოჩენილი რაღაცა ნიჭიერება და ადამიანები საოცარი სამტრედიის თეატრი ვნახე, ჯერ ბაღდადში ჩავედი ერთი სპექტაკლი ვნახე და მერე ბაღდათლება მეორე სპექტაკლი და სარეპერტუარო ის კი არ აქვს რომ 4-5 წელიწადში სარეპერტუარო აფიშ არის გამოყოლი და ყოველ დღე სპექტაკლი. ანუ ენთუზიაზმი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, თუმცა ჩვენ ამაზე მოამბიჭრის მერე ვისაუბრებთ აუცილებლად. პატარა მოამბიჭრა, რა თქმა უნდა, რომელიც სოციალურ პრობლემებს შეგახსენებს ალბათ, თუმცა ჩვენ უფრო უკეთეს თემები დავბრუნდებით ალბათ ზუსტად ერთ წუთში მოამბიჭრის შემდეგ. ბრუნდებით რეალურ სივრცეში, ყოველდღიურ რეალურ სივრცეში და რა თქმა უნდა, ჩვენ ცოტა დრო დაგვრჩა, ამიტომ მოდი აუცილებლად ვილაპარაკოთ და შევეხოთ პრობლემებსაც. კოტე, როგორ ფიქრობთ, რა არის მაინც ახლა რეგიონში რეგიონული თეატრების განვითარების პრობლემა, როგორ ხედავთ და კოორდინაცია ვინ უნდაგაწიოს? ამაზე უკვე ნიკასთან გადავალ ამჭიკით. ну ეხლა ამ წუთში მართალი გითხრათ არ ვეცი არ გადამიმოწმებია სანამ გადაცემაში მოვდიოდი, მაგრამ მაშინ ძალიან დიდი პრობლემა იყო შემდეგში, მდგომარეობდა შემდეგში.
ეს სახალხო თეატრები არიან განლაგებული კულტურის სახლებში, ხო? ამ შემთხვევაში ეს ერთ-ერთია კულტურის სახლი, ნუ დაუშვათ სახალხო თეატრი. ახმათასი არის. კი, მათ არ გააჩნიათ, არ ვიცი რომელმა ჭუიანმა მოიფიქრა ეს, მათ არ გააჩნიათ დამოუკიდებელი ანგარიში და ფაქტ თავიდან ბოლომდე არიან გამგეობის ბალანსზე. ანუ დირექტორი, ბუღალტერი და ეს ინსტიტუცია რაც ჭირდება ცალკე დამოუკიდებელ ორგანიზაციას, მათ არ გააჩნიათ. ეხა ნამდვილად ყველაფერი მართალია ის რაც თქვი და ძალიან კარგი პირობები შექმნეს ვანელემა სპექტაკლის გაკეთებისთვის, მაგრამ ძალიან გავწვალდით ყველა ერთად. წარმოიდგინეთ, ეხა სპექტაკლი არის გამგეობის ბალანსზე. ანუ ეხა გამგეობის ბუღალტერი, რომელიც აწარმოებს სპექტაკლის როგორც მატერიის შექმნას, გადარიცხვებს და ყველა ოპერაციას, ეს არის ეხა პერსონალიაზე კი არა ლაპარაკი, ეს არის აბსოლუტურად სხვა პროფესია. თეატრში ბუღალტერი არის სულ სხვა თემა. და შესაბამისად, ეხა როგორ უნდა გამგეობის ბუღალტერს და მთელ ამ საფინანსო ინსტიტუტს თელ განყოფილებას უამრავი სხვა საქმე აქვს. ახლა მოგახსენებათ, სპექტაკლი 1000 წვრილმანისა და მსხვილმანისგან შედგება და მე განსაკუთრებით როდესაც სამაგიდო რეპეტიციები მთავრდება და შემდეგ სცენაზე გადადიხარ, ხო, იქ არის სრული საგიჟეთი, ყოველ წუთში გჭირდება ოპერაციის გაკეთება, რაღაცის ყიდვა, მე ეს არ მოგეწონება და ასე შემდეგ. ამის კოორდინაცია და გაგიჟდნენ ისინიც და ჩვენც. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ყველაფერი გაკეთდა ისე როგორც უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ ძალიან გავწვალდით და გავწვალდით არა იმიტომ რომ თქვა ვანის გამგებობაში რამე არ გააკეთეს, უბრალოდ შეუძლებელია თეატრმა ფუნქციონირება გააგრძელოს ისე რომ მას არ ყავდეს თავისი ბუღალტერი, თავისი დირექტორი, საბანკო ანგარიში აბსოლუტურად ყველა ოპერაცია ტარდებოდა გამგეობის ანგარიშიდან. ეს შეიძლება გაგიჟდნენო. ნუ ხო ეს ძალიან რთულია რა და თან ის ხალხის უხერხულ მდგომარეობაშია, მე ახლა დგება ეტაპი, როდესაც ეს ლირი არ გაინტერესებს და ყვირი ხარ, რომ ეს რატო არ არის აქ და დროზე და არ მაინტერესებს გადარიცხვა როგორ მოხდება. ანუ გაცილებით გაიულდეს ამ ტიპის ოპერაციები და უფრო არა მე არ ვიცი ეს რასთან არის დაკავშირებული იურიდიულად და თქვა სისტემურად, მაგრამ ნაკლები ხარჯია ალბათ ადამიანური რესურსი. მაგრამ ის რომ თქვა ეხლა რაც ბატონმა ზაზამ ძანა და იგივე რაზეც ნიკა ლაპარაკობდა რომ რეგიონებში თეატრებმა სახალხო თეატრებმა დამოუკიდებლად ფუნქციონირონ, სისტემურად ფუნქციონირონ, მათ ბუნებრივი ეჭირდება ის ინსტიტუცია დამოუკიდებელი ანგარიში, რომელსაც რასაკვირველია გააკონტროლებს გამგეობა, მაგრამ ამ ხალხმა სპექტაკლის შექმნის ფინანსური პროცესი, სპექტაკლის როგორც მატერიის დამოუკიდებლად უნდა განახორციელოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან გაჭირდება ყველაფერი იმის კეთება, რაც ბატონმა ზაზამ ძანა. ნიკა, სისტემური ვთქვათ რაღაც პრობლემა ახსენა კოტემ და მე ძალიან მინდა ეს კითხვა და დაგისვა შენ როგორც ამ საქმის ძალიან მართლა ძალიან დიდ პროფესიონალს და შენ კარგად ერკვევი მთლიანად ამ პრობლემებშიც და რა თქმა უნდა სიახლეებშიც და კარგ მომენტებშიც. მაინტერესებს რა იცი, აი შე როგორ ფიქრობ, სისტემურად როგორ უნდა იყოს აწყობილი, ვინ უნდა იყოს კოორდინატორი, როგორ უნდა ხდებოდეს მართვა სრულად აი ამ თქვათ სახალხო თეატრების გნება პროფესიული თეატრების თუცა რეგიონებში. თვითონ ადგილობრივ ხელმძღვანელობაში ეს არ გამოვა, რამე თუ იქ არ არიან იმდენად პროფესიონალ თეატრალური კუთხით გულისხმობ პროფესიონალი კადრები, რომლებიც შეძლებენ ამ მონიტორინგის წარმოებას. სახალხო თეატრები იქნება თუ პროფესიული თეატრები? ყოველთვის როდესაც ჩავდივართ რეგიონში არის ერთი და იგივე პრობლემა, რომ იქ ვიღაცა კონკრეტული თანამშრომლები უნდა დასფანდურას რა თქმა უნდა ამდენი ფული და ხომოგეც იმ სპექტაკლისთვის ფერცეცმელი და ამეიცო იგივე, ანუ არესმით პროფესიის რაღაცა სკოპროზული დეტალები, ნიშნულობა ხო საერთოდ და იქ რაღაცა რომ კაცი ადამიანში რაც გაცვია ფეხზე ზაფხულის ღამის სიზმარში იგივეს რომ ვერ ჩაიცვი. აქედან გამომდინარე მონიტორინგი აუცილებელია. ეხლა სახალხო თეატრების მონიტორინგის გასაკვირველია, მაგრამ პროფესიული თეატრების მონიტორინგი ჭირს. ჩვენ მაგალითად ეს ვინ დაუწევდეს ამ შემთხვევაში მონიტორინგს? პროფესიულ თეატრებს ჩვენ როდესაც ეს ექვსკაციანი საბჭო იქნა არჩეული, თეატრებს კითხეს რომ ვინ გინდათ რომ იყოს მინისტრის ჩელთა საბჭო, თეატრებისგან თეატრებმა თვითონ აგვირჩიეს 6 თეატრმცოდნე. ჩვენ აბსოლუტურად ყველანაირი ხელფასის გარეშე მეოთხე წელია მუშაობთ და ჩვენი საკუთარი სახსრებით, მე ხელფას არ ვიღებ კაბიქს, ჩემი საკუთარი სახსრებით დავდივარ ხან
გორში, ხან ფოთში, ხან უხულოში, ხან თელავში და ხანსა და ხანსა და ხანსა. მაგრამ ყოველას არა აქ იმის საშუალება, რომ ეს გააკეთოს. რაღაცა მოახერხა კულტურის სამინისტრომ ის, რომ მივლინება გაგვიკეთა ფოთში და იქ ერთად ნახეთ რეგიონული თეატრები თუ რა საერთო სურათი იხატებოდა. მაგრამ ეს მაინც არ არის საკმარისი და მე დარწმუნებული ვარ, რომ უბრალოდ იმეც ვიტოვებ, რომ კულტურის სამინისტრო რაღაცა ისეთ ძალას ნახავს და ამ მონიტორინგის საშუალებას მოგცემს, იმიტომ რომ აი უკვე რაღაცა ვადა იწურება, რომ ხნითაც დაინიშნა სამხატვრო ხელმძღვანელები ჩვენი რეკომენდაციის და მინისტრის ხელმოწერით. ნიკა, მაგრამ ეს ეხება მხოლოდ სახელმწიფო პროფესიულ თეატრებს და აქ არ შედის სახალხო თეატრები, ხო? ხო, სახალხო თეატრებთან დაკავშირებით მე როგორც ვიცი, ფოლკლორის ცენტრშიც არის იქ დეპარტამენტი, რომელიც უშუალოდ ჩადიან სპექტაკლებზე და ასევე არის კულტურის სამინისტროშიც ნანა ხურითი მუშაობდა და ეხლა არ ვიცი ნანა ხურითის ადგილას ვინ არის ნამდვილად, მაგრამ რა არიცით, იქ მოდის სტომატოლოგი და ხა იმას ხარეს ხო ვერ მოთხოვ იმას უნდა რომ სპექტაკლი ითამაშოს და იმას უბრალოდ ხელშეწყობა ჭირდება. ყველაზე დიდი პრობლემა, ნინო, არ შემიძლია აქ არ თქვა, ეს არის მეტყველების პრობლემა. მაგალითად, ითხოვენ აი თვითონ რეგიონალური თეატრების ხელმძღვანელები და აუცილებელია ამაში ადგილობრივი თვითმართველი ნიჭერდოს თეატრალური უნივერსიტეტის მეტყველების პედაგოგები უნდა მეავლინონ რაღაცა, ალბათ გასამჯელო უნდა აიღონ ამ ადამიანებმა და თუნდაც ორი კვირით რო ჩავიდნენ და სისტემატიური რაღაცა აი აპარატის გამომჯობესობა, სულ თქვით ეს ავარჯიშები დიაფრაგმა, აი ელემენტარული ამას ვწალობ, იმიტომ რომ იქ ზოგი არ არის პროფესიონალი, მაგრამ იმდენი წელია სცენაზე დგას, რომ ეს ოსტატობა აქვს, მაგრამ აი ეს ტექნიკა, რასაც პრაქტიკა ვერ გამოგიმუშავებს, თუ ვიღაცა მაი აქ ხელი არ მოგკიდა და ენის სწორად მართვა და სულ თქვით ვიბრირება არ გასწავლა, ვერ იქნები კარგი არტისტი, უბრალოდ სიტყვას ვერ გააგებინებ რაგენად. ამიტომ ყველაზე დიდი პრობლემა კოტე და მეთანხმები ალბათ არის მეტყველების პრობლემა. მე მინდა მაინც შევთანხმოთ ერთ რამეზე. თქვენ რა რეკომენდაციას მისცემთ? მაგალითად, კულტურის სამინისტროში შეიძლება რაღაც განყოფილება, რომელიც აი ყველა ამ მიმართულებით თქვა სხვადასხვა რეგიონებში სახალხო თეატრებს. კულტურის სამინისტროში არის ეს განყოფილება ჩვენ ეს ექვსკაციანი მრჩეველთა საბჭო. უბრალოდ თუ იქნება მრჩეველთა საბჭო უნდა ურჩიოს ვიღაცას, ხო მართალია? ხო, ჩვენი ვალდებულება მონიტორინგი. მაგრამ ასევე სამინისტროს ვალდებულება, რომ ჩვენ გქონდეს საშუალება, რომ ჩავიდეთ და მონიტორინგი ვადოთ. ამ კუთხე ძალიან დიდ საქმეს შევა დურუჩი თეატრალური პრემია, იმიტომ რომ ისინი იყვანენ თეატრმცოდნეებს, უხდიან სასტუმროს ფულს, ჰონორარს სალკეულს. კერძო დაფინანსება. კერძო დაფინანსება, რასაკვირველია, და ჩვენ დურუჯის წყალობით შეგვიძლია და გვაქვს საშუალება, რომ ნახოთ აი ესა თუ ის სპექტაკლები და საქმის კურსში ვართ მიმდინარე პროცესებისას. ნამდვილად კულტურის სამინისტრომ გააკეთა ის, რომ შეძლო, რომ ჩვენ წავსულიყავით და უმეტესი სპექტაკლები ფოთში გვენახა და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ახლა სეზონის მსვლელობის დროს კიდე ერთი საშუალება იქნება, რომ ერთი ტურნე მაინც შევძლო. ჩვენ არაფერს არ ვიტყოდ, რომ რეგიონამდე ჩავიდეთ და სხვა შორის იყო ესეთი არაჩვეულებრივი გამოცდილება. სახელმწიფო დიდი თეატრებიდან, თბილისის თეატრებიდან ზაფხულობით ბრიგადები დადიოდნენ ყოველთვის, მე მახსოვს ჩემი ახალგაზრდობიდან, და რეგიონებში სულ იყო სპექტაკლების და წარმოდგენები, რომელსაც ყავდა ფანტასტიკურად დიდი რაოდენობა მაყურებლების. ჩვენ ერთი წუთი კიდევ აღჭა, მაგრამ მაინც მინდა თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით მოვისმინო. როგორ ფიქრობთ, აქვს თქვათ ამ ტიპის რაღაც აქტივობას, როცა თბილისიდან ჩამოდიან და თქვა რეგიონებში? ნებისმიერი მოვლენა ამ მიმართულებით, ეს თქვა პატარა კამერული სპექტაკლების შეტანა იქნება თუ დაუშვათ პროფესიული თეატრების გასტროლების მოწყობა, ნებისმიერი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ არის განსაკუთრებით იმერეთში, ეს აბსოლუტურად ყველაზე თეატრალური რეგიონია. გავინაცხენდებიან სხვები ახლა, მაგრამ ნუ ხა ამდენი სახალხო თეატრი, ამდენი ფესტივალი, ამდენი პროფესიული თეატრი არსად არ არის და იქ ნებისმიერი სახის მოვლენა დაწყებული ბავშვიდან, დამთავრებული კარგი და დახვეწილი თეატრალით იწვევს ძალიან დიდ აჟიოტაჟს. ამიტომ ოღონდ რამე გაკეთდეს და ნუ ყოველას რა თქმა უნდა თავის მარგი ხმედების კოეფიციენტი ექნება, მაგრამ ნუ ბუნებრივია. ძალიან დიდი მადლობა, უგრესი მადლობა. 21 წამი გვაქვს. 21 წამი. ქალბატონი მარიკო კვალიაშვილი, რამდენიმე ადამიანი, ბატონი ჯემალხაგანძე, ცდილობთ რამენაირად, რომ როგორმე ჩავახციოთ საინგილოში და იქ ყველანაირი რაღაცა ანაზღაურების გარეშე. კიდევ ერთი ლოკაცია შეიძლება რომ დავამატოთ პანკიში. კი ბატონო, და აი ყოველთვის იქ მივწერთ, ჩართულია სამინისტრო, ჩართულია, ვერ ვახერხებ ამას. აი ჩვენ არაფერი არ გვინდა ხალხო, ჩვენ გვინდა რომ იქაო ცხოვრებ ქართველებს, რომლებიც ჩემი სტუდენტებიც იყვნენ თეატრალურში, მიზნობრივი კურსი ყავდა საინგილოში. იქ ანზორ დოლინჯაშვილი რა დღეში ჩავაგდეთ ჩვენ ქართველებმა, ხო? ამიტომ
ისინი ეთხოვენ რომ რაღაცა ქართული სიტყვა გაიგონ სცენიდან და იქნება ვიღაცა მოგვეხმაროს თქვენი გადაცემით საშუალებით რომ ჩვენ ჩავიდეთ ჩვენი გადაცემა აქტიურად და საწვავზე და არაფერზე და იქ შეგვიშვან სხვადასხვაშორის ამოდენ რომ თუ გამგებას უყვარს თეატრი იმ რეგიონში ძალიან ყვავის თეატრიო და წამყვანს ამ გადაცემისას თეატრი ისე უყვარს რომ ეს სიამოვნებით დაიხმარებით ყოველთვის რომ რეგიონული ქართული თეატრები სანგილოში ბანგიში ყველგან სადაც არის მოთხოვნილება არის ძალიან წინწავიდეს აღორძინდეს მე ამის ძალიან დიდი მოსურნე ვარ დიდი მადლობა მომწერებისთვის ჩვენ ძალიან ხშირად შევიკრიბებით დარწმუნებული ვარ ჩვენ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით ასევე ძალიან საინტერესო ინიციატივაზე რომ მოგიყვეთ